Շամոգիրտի ծուրպասոտ էլ մաղուրաբլվով գրձել դեպա գադեցեմ շուղոտղը Քոթայիսշի, դագի բրոնդից տոմրապտան էրթատ, մինդա գագացնոտած արմոգիտ գինոտ գադեցեմիս տոմրապի, մագան վիտրես մողտեպա Ձիդի մատլովարում խարդչոյն թաներտատա սանիտարեսո սիախլեպց, որեսրոմ գադեցեմիս մեշուովիտ վայր շխերև, տասարոմ տխասաց պատրիակի մաս պինձլոտ, մոգե սալմովից հասիամունով շուղոտղես գիսուրով։ Մոգե սալմովիտ։ Մոգերդ, ռոգործ աղնիշնետ շոբլթաս գոլիս պրոգրամա, մագա միտրես մողտեպա մոտի կալվետն ունինոք իրավերտղլ գույտ խարիտ, հասկ գուլիս մոսուպրոտ խիասախլի դար արիսկոնի միզնեմ իուշոլոտ։ Հիասախլի արես եմ սպսիքոլոգիր մոմսախուրեբիս ծենտրի, սատաց նեբիս միասակիս ադամիան, շեղոտլի եմ իղոս մոմսախուրեբա։ Ասեղ արիս բավշոյպիստույս, ռոմոսաց հակուտ շեպերխեպիս կոնը բավշոյպիստույս, ռոմոսաց արիս ռիաբիլիտացիս պրոգրամը, նեբիս մերի շեպերխեպիս բավշ մոզարդ, շեղուծ դանում ոգմարդոս, դա շասաբամիսի մամսախուրուբա միղոս չույնս օրգանիսացիաշի, ես է ուղեց կուակուս մամսախուրուբ ուղեց տիպիորի գանիթարվիս բավշոյպիստույս, դա ասև է շեպերուխեպիս մկնել բավշոյպիստույս, չույնի օրգանիսացի ասև է ակուս պսիկոթերապիրի մամսախուրեբա, ուղեց դիտեպիս դասուլի ադամիանեպիստույս, դա նեիրո պսիքոլոգիր ռեաբիլիտացիա նեպիս միասակիս ադամիանիստույս, ռած սապահոտ դիտի փոփունեբա դրես չույնի քաղաքիստույս, Շայր է բայտք ասրով աշկարատի գրծնով բաց, ինս ուլամակ ուտխիտրով իմատ էպս հավուդենով իգիվ է մոզարդե բիսաց, դա ստասուլ ադամյան է բիսաց, ուազեմ դատ մայից ուպրոստ իգմ ալբաց ստասուլ էպ չէ բայմիտարով բավշոպսով ուպրով մետ ադ լեպիա մոմարդույանով մագրան պաշոպտան սակմալ դուպրող շիրիա մոմարդույանով ձարյան կայիզարդա ես մոմարդույանով դա ասև է այս հած ուկ է շեպերխեմի հած նակմալ դուշիրիա ամիս կամով շոբլեպի ուպրող ակտիվատարյան չարտու լեպսաց, ստասրու լեպսաց, ռոմատաց ուկատրայիմ է նեյրոպսիքոլոգիուրի պրոբլեմեմի աղենիշներ։ Այս ամբ չոնի սոցիալորի պոնի ու դա կարտոլովիցուս թամ դավիշ պոտի դա դեպրեսիա, սամցուխայութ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 յ մոձևլիեն թավիսիտ, երդ սինջավեն մերը մեոր ես, մես ամեստաղ շիրատար ես այդ սիտուաց էդ ամիտով ողտուջով բերով մի մարդոն էիքին շասապամիսատիտա, մի շեմտեք սիքոլոգիս չարտաց շլորովի։ Արամ խոլոտ շեպերխելուս կոնեվաղ ավ շեպտանալում ուվելա տեպիս շոբես աղթանուս է սաճրոյվ ամակրան կանսակոտվելիտ մուշալտուս պրոցեսի կամույի գոյթայիս, ռամ շոբլեպս համիսած աղթանուստորս վերդրուս կոն պոզիտիուրի կոմունիկացիա պիրը հիկշի, դա ճիրդեպատ ուբրալոտը պսիկո գանատրեպա զոգադատան դիագնոստան իմարդեպաշի, ինտարով այս ինպորմացի առած դա ուշատ պծել դեպա սպոպուլարուլի ինպորմացիախ շիրատ արիս արեսցորի, դա արեսցորի մոլոդինի Հայց ձանուշովանի կանսակութրեմիտ ռասուպրով ատարարի սարբ ապշույխով,
ასევე არასწორი სტერეოტიპები რაც არსებობს ამ მდგომარეობის ირგვლივ არის ის რომ აი თუ მაგალითად ბავშვს არ აქვს შიშები, შფოთვა, ქცევაში, აი თუ ქცევაში გამოვლენილი პრობლემები და ეს სიმპტომატიკა, მაშინ აი ყველა ტიპის სპექტრის მქონე ბავშვის მიღება და აღქმა ძალიან უჭირთ მშობლებს. ანუ ვერ ხვდება რომ ბავშვი რომელიც მაგალითად თვალით კონტაქტი კარგი აქვს, რატო არის სპექტრი, როცა მეორე მამის გვერდით არის ბავშვი, რომელსაც თვალით ზედიტი კონტაქტი საერთოდ არ აქვს. ხოლმეს გავს შეკითხავს მშობლები? სხვა სხვა მენდა რა თქმა უნდა და უბრალოდ ეს არის პრობლემა რომ მიუხედავად იმისა რომ აი ზოგჯერ წლებია ბავშვთან მუშაობთ და ამაზე ყოველდღიურად ვესაუბრებით ხო მაინც ზანრთულია ამის მიღება. იმიტომ რომ იმისა ჩვენ მუშაობთ მშობლებთან ბავშვის პარალელურად ხო? ანუ როცა ბავშვი ვიზიტზე მომოდის წინასწარი ვიზიტის შემდეგ ვიზიტის პროცესში ვისწრებთ მშობლებს ძალიან ხშირად და ყოველთვის ამაზე ვესაუბრებით და უმახვილებთ ყურადღებას. ანუ მშობლების ჩართულობა ჩვენთან რეაბილიტაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს. შედეგსაც იძლევა. შედეგსაც იძლევა, კი, ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უთქვამს მშობლებს, რომ აი თავშოთ 3-4 თვის მერე შეიძლება თვითონაც კი საკმაოდ კომპეტენტური რჩევები მიცეს სხვა მშობელს. გამოცდილებები გავაზიაროს. აი, დიახ, გამოცდილება გავაზიაროს და თან პლუს ამას არის ისიც, რომ აი ეხა ჩვენ სკოლა რატომ გვჭირდება? ერთ-ერთი მიზეზი არის ის, რომ მშობლებმა თავიანთი გამოცდილება გავაზიარონ, მათ შორის გამოცდილება იმის შესახებ, თუ როგორ დაძლიეს ეს ემოციური სტრესი, რაც ჰქონდათ დიაგნოზის მიღების პროცესში, ხო? იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ბავშვი შეიძლება წლებია დადის აი რეაბილიტაციაზე, დიაგნოზი მაინც არ აქვს შობის მიღებული. და როცა დიაგნოზი არ აქვს შობის მიღებული, ანუ რას ნიშნავს ეს, რომ ნაკლებად გამოყავს ბავშვი გარეთ, ნაკლებად აჩენს საზოგადოებაში, ანუ შეიძლება ბავშვი სკოლაში დადის, ან ბაღში დადის, ან აქ ნარკოსით ბავშვი პრობლემებს აბსოლუტურად ჩართული არ არიან ამაში, მაგრამ აი მაგალითად შეიძლება თუნდაც დაავადების გზაზე დაპატიჟა, მაგალითად კატეგორიულად მოერიდოს ამას, ან დაუშვათ ისე ისე. ესეც სტიგმაა ყოველთვის ფონი. სტიგმა, რა თქმა უნდა, ანუ სტიგმა, რომელსაც იღებს მშობელი და ემოციურად მარტო ვერ უმკლავდება ამას. და ამიტომ გვჭირდება ჩვენ ეს ჯგუფური შეხვედრები, რომ ერთ მომშობელმა მეორეს გაუზიაროს, ერთის მხრივ თავისი გამოცდილება როგორ დაძლია ეს და მეორეს მხრივ უკვე ფსიქოლოგები იმუშავებენ აი ამ მშობლების ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და ა ერთის მხრივ ან ემოციურად მოხდება ამ პრობლემის გადაასრება და მეორეს მხრივ მიიღებენ უბრალოდ ინფორმაციას ამ მდგომარეობის შესახებ. ჯერჯერობით ან პირველი ნაკადი რაც გვყავს ეს არის ეს არის უფასო და მიიღებენ მშობლები ამას პროგრამის ფარგლებში, მაგრამ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ არა მხოლოდ ჩვენი ბენეფიციარებისთვის, არამედ სხვა ორგანიზაციის წარმომადგენლებისთვის ყოფილიყო ეს, ანუ იმარეთისთვის ხო, როგორც იყო, არა მხოლოდ ქუთაისთვის. ვისაც მომა აქვს უბრალოდ ჩამოვიდეს მე და დაისწროს ამ შეხვედრებს, ხო? არა აქვს მნიშვნელობა ბავშვი სად იღებს მომსახურებას, ეს მომსახურება ან მშობელთა სკოლის ფარგლებში კი ამისთვის უფასო. ოღონდ მხოლოდ აუდიტორის პოზიციებს ქონდა ბავშვების მშობლებისთვის. გასაგებია. ქალბატონინო, აქ თუ გვეტყვით, ანუ ღია სახელმწიფოს ეს პირველი მსგავსი ტიპის შეხვედრა მშობელთა სკოლა თუ? ანუ ესეთი ტიპის შეხვედრა არის ასეთი სახით, როგორც ესე ჯგუფური და ინტენსიურად, როგორც ახლა გვაქვს არის პირველი, თუმცა გვაქვს ხოლმე ესე ბავშვთა ჯგუფები, ანუ სოციალური მეურნეობის განვითარების კუთხეში, სადაც თქვა მშობლებს ხვდებით წინასწარ ჯგუფურად, მაგრამ ეს არის ანუ ორი ვიზიტი მოიცავს, თქვა შეხვედრა ბავშვ ის თან მიმართებაში გაზიარება ინფორმაციის და არა ამ სახის, რასაც ვქვია, თქვა, ეხლა როცა უკვე სპექტალა გვაქვს საქმე და ამ ტიპის შეხვედრა, თუმცა ტიპური განვითარების ბავშვების შემთხვევაში ქონია ესეთი შეხვედრა, ოღონდ არა ამ სახით, როგორც ვქვა, ესეთი ყოველ კვირაში და რაც ინტენსიურობა და სადაც 7 შეხვედრას მოიცავს ეს შეხვედრები და ამ ეტაპზე ძალიან საინტერესო გამოცდილება იქნება ჩვენთვისაც და მშობლებისთვისაც. დაპირებთ არა რომ მომავალში საჭიროებისა. ჩვენ გეგმავთ ასევე ტიპური განვითარების ბავშვებისაც იყოს მსგავსი ტიპის მშობლების შეხვედრები, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი სირთულეებს ვაწყდებით ტიპური განვითარების ბავშვებთანაც იმ მხრივ, რომ ანუ იგივე შფოთვა იქაც, იგივე შიშები, რაც ემოციური რეგულაციების პრობლემა, რომელიც ხშირად არის ბავშვებთანაც, ხშირად იწვევს მშობლებთან კონფლიქტს და მშობლები ვერ ხვდებიან, თუ როგორ მოიცნენ რა ამ მიმართ, როგორ ურთიერთონ თავან შულებთან და ასე შემდეგ, იგივე თქვათ აი სკოლაში პრობლემები, რომელიც მშობლებსაც მეორე ეხებათ და უჭირთ ამ სირთულეებთან გამკლავება, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს შეერთება სკოლა ასეთი ტიპის ბავშვებს
მშობლებისათვის, რომელთაც ამხრივჭედებათ დახმარება და მათ მშობლებმაც მიიღონ ეს ინფორმაცია. თან ძალიან მნიშვნელოვანია, როცა ეს დრო იყოფა შენთვის, მშობლებმაც რომ ერთი საათი შენია და შენთვის ცალკე ხდება, ეს რაღაც თერაპიული დატვირთვაც ექნება გარკვეულწილად, გაზიარება მიიღება, რომ აი ძალიან პრობლემურია ხოლმე, რომ ყველა მშობელი ამბობს, რომ ჩვენ ესე არ ვიყავით, მე ესე არ ვიყავი და სულ რაღაც მაგალითი მოაქვს თავისი წარსულიდან და როცა შეხვდებიან თანატოლ მშობლებს და იქ ბავშვების ზოგადი ინფორმაცია მაინც ერთგვარია, ხო იგივე ეს თუნდაც ეს დამოკიდებლება ტელეფონთან, ტექნიკასთან და ასე შემდეგ, როცა ეს ერთმანეთს გაუზიარებენ, უფრო რაღაც გარკვეული თერაპიულ მნიშვნელობას ღებულობს და ძალიან კარგი იქნება ესეთი ტიპის დახმარებაც მათთვისაც და ძალიან ბევრი რჩევები, რაც თქვა, შეიძლება ბავშვთან ძალიან გამოადგეთ მათაც, თუ როგორი ურთიერთობა, როგორ დაგეთ მოძრაობა. როგორ უნდა მოგაწყდიდნენ მშობლებმა ხმა, ვისაც სურს მონაწილეობა მიიღოს შეხვედრაში? და როდის გაიმართება და სად, ესეც საინტერესო ალბათ. შეიძლება ანუ თავისუფალია ჩვენი კოორდინატები ღია სახლის გვერდზე, ყველა შეუძლია რომ მოგწეროს. გვაქვს აპლიკაციო ფორმა, სადაც აი ზირთადი საკონტაქტო ინფორმაცია უნდა შეასოს მშობელმა. უკვე საკმაოდ ბევრი მშობელია, ისე რომ პირველი ჯგუფისთვის მეც ვეღარ დავიმატებთ, მაგრამ თუ გამოგზავნიან არის განსაზღვრული. ესეც ანუ პირველ ჯგუფში მან არ გვინდა რომ 15 ადამიანზე მეტი იყოს, იმიტომ რომ ეგ შეიძლება უბრალოდ საჯარო ლექციას დაემსგავსოს და აღარ იყოს ის, რაც ჩვენ გვინდა. ან ახანდას თერაპიას. ხო, დიახ. მაგრამ ეს ადამიანები, რომლებიც ახლა დარეგისტრირდებიან, ანუ მათთვის როგორც კი პირველი ჯგუფი დამთავრდება, მეორე ჯგუფი დაიგეგმება. ანუ და ინტერესი ძალიან დიდი ამ დროისთვის. დიახ, არის კენ. და როდის დასაწყებს გამართება? 23 თებერვლიდან ვიწყებთ პირველ შეხვედრას, ან იგეგმება 23 თებერვალს და გამართება ღია სახლის ოფისში. ანუ ზოგი ლემონოსოვის 13 ბალახნის მიმდებარე ტერიტორია, ხო მე უჭირთ მოგება უნივერსიტეტთან ახლოს. უნივერსიტეტთან ახლოს. ძალიან საინტერესოა და როგორც აღნიშნა ღია სახლში სხვა სიახლეებიც გველოდება, ერთ-ერთი არის კვებითი თერაპია, ლილებით ხარ ელასკოლის მომსახურების თერაპია. და ვინ შეიძლება მიიღოს ეს მომსახურება? ისეთ შეიძლება როგორც ტიპური, ასე ადეპტური ბავშვის ბავშვაც კონდეს ეს საჭიროება, რომ მიიღოს კვებითი თერაპიის მომსახურება. მაგრამ ამ შემთხვევაში აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვთან განსაკუთრებით გამოკვეთილია ხოლმე საჭიროება, იმიტომ რომ სენსორული პრობლემებიდან გამომდინარე განსაკუთრებით ყველა ფაქტურის, გემოს, სუნის აღქმა არის პრობლემური და მეორე მხრივ გვაქვს აკვეტებები და ძალიან ხშირია ხოლმე შემთხვევა, როცა ბავშვი ჭამს მაგალითად მხოლოდ ხაჭაპურს და ან დაუშვათ მხოლოდ რაღაც ერთი სახის საკვებს და სხვა არ იღებს კატეგორიულად, ისე რომ ეს ნიშნავს შეიძლება უბრალოდ საშიში იყოს. და თან თუ არ მივუდეკით ამ პრობლემას თერაპიულად, შეიძლება ისე გადის ხოლმე წლები, რომ აი მაგალითად კონკრეტული ნივთიერების გარდა შეიძლება სხვა საერთოდ არ კონდეს ბავშვს მიღებული, ხომ? აი ამ პრობლემების დასაცლებად გვჭირდება კვების თერაპევტის მომსახურება, რომლებიც ძირითადად არიან ქცევითი თერაპევტები, ანუ მათ აქვთ უკვე მუშაობის გამოცდილება აუტიზმის მქონე სპექტრის მქონე ბავშვებთან და უკვე ნელ-ნელა იწყება აი ამ სენსორული თერაპიის და კვების თერაპიის დეტალების გათვალისწინება. სადაც გააჩნია პრობლემას, შეიძლება დაგვჭირდეს მაგალითად ლოგოპედის ჩართულობა, შეიძლება დაგვჭირდეს პედიატრის ჩართულობა, შეიძლება სხვა ტიპის მომსახურებების დაგვჭირდეს, მაგალითად ოკუპაციური თერაპევტის მომსახურება, რაც შეიძლება ასევე რო პარალელურად მიიღონ ჩვენს ორგანიზაციაში, ან თუ იქნება ამის მომსახურება ნებისმიერ მიმართულებით. დიახ, ან როცა ბავშვს აქვს კვებითი პრობლემები, ჩვენ როცა შევაფასებთ ამ მდგომარეობას და ნახავთ შეიძლება კვებითი თერაპევტის გარდა სხვისი ჩართულობას დაგვჭირდეს, ან ოკუპაციური თერაპევტის შეფასებაც და მუშაობაც უკვე შესაძლებელი იქნება თებერვლის ბოლოდან რო განხორციელდეს ორგანიზაციაში. ანუ კვებითი თერაპია მომსახურება თებერვლიდან შეიძლება მიიღონ. და ეს მომსახურება იმას რომ ერთი სხვა ბავშვმა დამოკიდებლად კვება ისწავლოს და მეორე მხრივ რაც აი ყველაზე პრობლემური რაც არის ეს არის მენიუს გამრავალფეროვნება სპექტრის მქონე ბავშვებისთვის განსაკუთრებით და მინდა აღნიშნო რომ აი ამ შობეთა სკოლის ფარგლებში ერთი თხე დაეთმობა სწორედ კვებით თერაპიას, ანუ მშობელს ვასწავლით კვებით თერაპიის ტექნიკებს, როგორ გამოიყენონ აი ეს ტექნიკები სახლის პირობებში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ ან შეიძლება ზოგადად აუტისტური სპექტრის დროს ჩვენ გვაქვს გენერალიზაციის პრობლემა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ერთ ადამიანთან ერთ გარემოში, ერთ სივრცეში რო დავისწავლე, მეორე გარემოში შეიძლება მე ვერ გავაკეთო.
ამიტომაც გვჭირდება ჩვენ განსაკუთრებით მშობლები, თუ გვინდა რომ ის კი არ იყოს რა დავშოთ მარტო ამ სესიის პროცესში რა გააკეთა და როგორ იზრდება ქცევა. როგორ ვითარდება. მთავარი არის გარემოში, სოციუმში როგორ ვითარდება ბავშვი და სოციუმში არ განვითარდება თუ მშობელმა ხელი არ შეგვიწყო ამაში. და მშობელი რომ ამაზე მოყვეს ერთი არის რომ ამის мотиваცია და სურვილი უნდა კონდეს და ზოგჯერ იმდენად დაღლილები არიან უბრალოდ და იმდენად შეწუხებულები ამ მდგომარეობით რომ აი ზოგს მაგათაც ძალიან ხშირად უთქვამ ჩემთვის სროფელს რომ აი უბრალოდ ნერვები არ მაქვს ბავშვთან მუშაობის ხო ანუ ამ პრობლემის გამოხშირვა და შემსუბუქება გვინდა ჩვენ და მეორე მხრივ ეს გვჭირდება იმისთვის რომ ბავშვმა სახლის პირობებში ისწავლოს უფრო ადაპტური და უფრო დამოკიდებელი ფუნქციონირება. თუ მშობელ დავშოთ სიტყვა და შეიძლება ყოველ დღე დაყავდეს თერაპიაზე და მათ შორის დავშოთ კვები თერაპევტი მუშაობდეს ამაზე ხო? მაგრამ სახლში თუ იგივე არ განმეორდა, ნუ შედეგი იქნება ძალიან მცირე. კი. მაინც შედეგი ყოველთვის არის, მაგრამ რაც გვინდა ეს არ არის, ხო? ამიტომაც ძალიან მნიშვნელოვანია, ან ერთის მხრივ დავუშვათ სიტყვაზე კვებით თერაპიის დღე გვექნება, ეგ გვექნება ქცევის მართვის დღე, რომ ბავშვებს ვასწავლოთ ქცევის მართვის სტრატეგიები. და რაც თავარია ქცევის ფუნქციის ამოცნობა, ანუ როდის რატო ახორციელებს ეს ბავშვი ამ რთულ ქცევას, რა არის ამ რთულ ქცევის ფუნქცია და შესაბამისად როგორ უნდა მოხდეს რეაგირება, ისე რომ ეს ეფექტური იყოს. ასევე გვექნება ზოგადად აი დიაგნოსტირების პროცესთან და ამ სიმპტომებთან დაკავშირებული ინფორმაციის გაცნის დღე, ანუ ჩვენ ესე გეგმავთ, რომ ამ ინფორმაციის პარალელურად დიახ. და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და მე ვფიქრობ რომ ამ მხრივ არის უნივერსალური, გვინდა რომ მოახდინოთ ყურადღების გამახვილება იდენტობაზე, ანუ მშობლის იდენტობაზე გვინდა რომ ვიმშელოთ, ამაში დაგვეხმარება ჩვენი ერთ-ერთი მშობელი, სოფო ბასილაძე, რომელიც წინა ეთერში ჩვენთან ერთად იყო, მას დიდი გამოცდილება აქვს იდენტობის საკითხებთან მუშაობის და ამ შემთხვევაში ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქალი, რომელიც დაუშვათ ჰქონდა წარმოდგენილი და იცოდა მისი შვილი, როგორი უნდა და რა ყოფილიყო და უცებ როცა ეს რაღაცები იცვლება, იდენტობის კრიზისი აი ამ ტიპის მშობლებთან გამოკვეთილია. და როგორ შეიძლება რომ ეს კრიზისი დავძლიოთ ფსიქოთერაპიული მეთოდების და მიდგომების საშუალებით. ძალიან საინტერესოა. ქალბატონო ნინო, როგორც ვიცით, შეხვედრები იგეგმება ბავშვებთან სოციალური უნარების განვითარების კუთხით. როდის იგეგმება ეს შეხვედრები და ამ შეხვედრების მიზანს რა წარმოადგენს? ეს შეხვედრები იგეგმება თებერვლის თვეში, ესეც ვერ შეხვედრები თებერვლის თვეში. ამ მიზანი არის სოციალური უნარების განვითარება ბავშვებში. რაც გულისხმობს იმას, რომ აი ბავშვებს, რომელსაც უწევთ კომუნიკაცია, უჭირთ ემოციების მართვა, ხშირად ბრაზი იმდენად ძლიერია მათთვის, რომ აქტიურად, ანუ ბრაზით მოცულები არიან ხოლმე და აგრესიაც მოყვება თან და მშობლებისთვის ძალიან შემაწუხებელი ხდება ხოლმე, ზუსტად ამ მიმართულებით, იგივე ემოციების რეგულაციის მიზნით და აი საჭირო უნარების, რომელიც მათ საზოგადოებაში ჭირდება, თუნდაც სკოლაში, თუნდაც მეგობრებთან, ამ უნარების განვითარების კუთხით მიმდინარეობს ეს ჯგუფები. ჯგუფები მოიცავს 10 შეხვედრას და ასეთიც არის ხდება ესე, აი მაგალითად 6 წლიდან 8 წლამდე ბავშვები და უკვე 9-დან 11 წლამდე, ანუ ეს წლები, ანუ სწრაფი საშუალო სკოლის ასაკობრივად არის ჰომოგენური იმ კუთხით, რომ ანუ განვითარება შესაბამისია ბავშვებს, წინას წახდება ხოლმე მშობლებთან შეხვედრა, ბავშვის ნახვა, რომ აი ჩვენ იმის მიხედვით რომ იყოს ადაპტური მათთვის პროგრამა, რა შესაძლებლობების არიან ბავშვები, რომ მათ მოერგოს ეს ჯგუფი, ამ ეტაპზე გეგმოთ, რომ ეს ჯგუფი იყოს რაღაც შერეული ტიპის და ინტეგრირებული იმ კუთხით, რომ იქნებიან შეიძლება ჩაერთოს ან შეიძლება შეფერხების კონდე ბავშვები ჩაერთონ, როგორც შესაბამისობაში ჩვენ გვქნება მათთვის ადაპტური პროგრამა, რომ შეძლონ ურთიერთობა, მაგალითად შეიძლება ჩაერთოს სპექტრის მქონე ბავშვი, ტიპური განვითარების ბავშვთან, მაგრამ შესაბამისობა იქნება უცებად დაცული, რომ მათთვის ორივესთვის სასარგებლო იყოს აღნიშნული კუთხით მუშაობა. ესეთი გამოცდილება გვაქვს უკვე, რომ ერთი უკვე რამოდენიმე ჯგუფი ქონდა, რომელიც ძალიან საინტერესო იყო, როგორც ბავშვებისაც სასიამოვნო ეს პროცესი. აქ ხდება ეს პროცესი უფრო საინტერესოდ მათთვის, რაღაც სახალისოც არის, შემეცნებითიც არის და ამიტომ ყოველთვის სიამოვნებით ერთობიან ბავშვები ამ ჯგუფში.
I'm sure that's a stigma. Tipul gantar bi pashe bishon khoshi tu atipul gantar. Nebismershon khoshi. Pirlo rikshabot ratsari qolaze mishnovani is ro bavshi taminakhot rogorc damouqedebeli arseba da individi. Anu tu mas rogorc damouqedebeli arsebas khedavt anu uke mis satsjirobebs uketesat amovitsnobt. Anu am shemtkhovashi magatad zhan khshirat ashkarat gamoqvetila is ro magatad bavshi arsaobrobs kho anu amis danakhva zhan rtulia ro ar dainakhva kho. Magram ინტერნეტ არ გვინდა ამის აღიარება, რომ უბრალოდ ამის გამო პირველ რიგში ბავშვის არალდება, ხო? იმიტომ რაც უფრო მეტი დრო მიდის, მით უფრო ნელდება ეს ეფექტი. ხო? ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი დამოსავალი წერტილი ალბათ ეს არის, რომ აი დავინახოთ ბავშვი, როგორც აი ცალკე მდგომი, ანუ დედის ფსიქიკური რეალობიდან ცოტათი იზოლირებული, ანუ რა თქონდა ბოლომდე იზოლირების პრეტენზია და რა გვაქვს. Да, როდესაც უკვე ბავშვს ხედავთ, როგორც ესეც ხედავთ მის საჭიროებებსაც, ხო? ეს არის როგორც ფსიქოემოციური საჭიროებები და ასევე არის ის საჭიროებები, რასაც ჩვენ განვითარების მხრივ აღნიშნავთ. Ძალიან ხშირად, ანუ თავარი პრობლემა ზოგჯერ ისეთ როგორ რაღაც არის, აი მაგალითად ჩობელი რომ მოდის დიაგნოსტირებაზე, ნუ გეკითხება, ნუ როგორი შედეგი ექნება ბავშვს, ხო? ან რამდენ ხანში იქნება ეს შედეგი? რა თქმა უნდა, ჩვენ ამ თვეების განსაზღვრა და ზუსტად თარიღის დასახელება არ შეგვიძლია, ხო? ინდივიდუალურია ეს. მაგრამ მაინც აი მევიტყოდი, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მშობლის ფსიქიკურ მდგომარეობას. იმიტომ რომ თუ ძალიან დიდი ხანი გვიგრძელდება ეს მიუღებლობა, უარყოფა დიაგნოზის შფოთვა და აი ბრძოლის და უკვე პრობლემასთან გამკლავების სტადიაზე მშობელი არ გადადის, ბავშვის შედეგიც ჭიანურდება. ანუ მიუხედავად იმისა, რომ შედეგი დამოკიდებული არის მშობლის ჩართულობის გარდა, რა თქმა უნდა, ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბავშვის რესურსები, ხო? ანუ რა რესურსი აქვს ბავშვს და ეს უკვე რესურსები სადღაც 2-3 თვეში ძალიან კარგად ჩანს, რომ აი როგორ მოდის პროცესი, ანუ როცა უკვე მას რაც ჭირდება, მისთვის რაც ჭირდება, როცა ასეთ ინტერვენციას ვიწყებთ. ძალიან კარგად ჩანს უკვე რისი გაკეთება შეუძლია და რას გვიბრუნებს ბავშვი და რისი იმედი შეიძლება რომ გქონდეს. ამისთვის დაკვირვება გვჭირდება თავისთავად. ამის გარდა, რა თქმა უნდა, არის თერაპიის ხარისხზე დამოკიდებული, რომ მან რამდენად ადეკვატურია სპეციალისტი, რამდენად მოქნილია, რამდენად კრეატიულია და უბრალოდ რამდენად აქვს ინფორმაცია იმის შესახებ, რასაც აკეთებს, ხო? და მე მიტყოდი, რომ ეს სამი კომპონენტი განსაზღვრავს ხოლმე საერთოდ შედეგის ეფექტურობას, დიახ. მოდი დაგემში დავებით. მადლობა, გადაგიხდით. სხვადასხვა საინტერესო სიახლეებით გელოდებით კვლავაც. დარწმუნებული ვარ, მშობელთა სკოლა წარმატებულად ჩაივლის და მას მოსდევს შემდგომ სხვა სკოლები. გაგრძელება იქნება თავისი ლოგიკური და ის შესაძლებლობა, რომელსაც აძლევთ, მშობლები საჭიროებისამებრ აუცილებლად გამოიყენებენ. მოკლედ, წარმატებულ დღეს გისურვებთ და დროებით დაგემში დავებით. ძირფასო ტელემაყურებლებო, გადაცემის სტუმრები გახდნენ ნეიროფსიქოლოგი ლილე ყაზაიშვილი, ფსიქოლოგი ნინო კილაძე. ქალბატონებს მიაქვე დაუმშვიდობები, რამოდენიმე წუთით ჩავისვენოთ ჩვენს და უკვე მორიგ სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით, უნდა დამელოდოთ დროებით.